გამარჯობა. ეს არის პოდკასტი აბრადანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნით რაგბის მოყვარულებისთვის. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და კომენტარეთ ვიდეოს ქვეშ და შემოგვეთით პატრონზე, თუ გინდათ რომ ჩვენი პოდკასტის განვითარებაში წვლილი შეიტანოთ. ჩვენ დავბრუნდი და ჩვენთან ერთად არის სერგო, რომელიც დიდხნიანი პაუზის მერე სამხრეთ ამერიკიდან დაგვიბრუნდა და ეხა უკვე თავის აზრს გამოთქვამს თამაშზე. ხო, თამაშზე, რომელიც ანგარიში ნაბდა თუ ისეთია დაძაბული 27 წელი კი. Ну фаворити, я думаю, да, ერთ მნიშვნელოვნად აქ იტალია იყო. ლიდერები გვაქვს და კი შეგვიძლია ვთქვა, რომ 3 top 14-ის ისეთი მოთამაშე, რომელსაც განსხვავებით აი მაინც ვავიღოთ, ხო? 3 ბექა ხო? ბევრი ხო, ანუ ბევრი მოთამაშეებისგან, რომელსაც თავის გუნდში top 14-ში საყვანი როლი აქვს. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის დიდი დანაკლისი იყო. ამის ფონზე ანგარიში, რა თქმა უნდა, ნორმალურია, მაგრამ მაინც ესე ვიტყოდი, კითხვა არ არსებობს, რომ იტალია უკეთესი გუნდი იყო ამ თამაშში, მაგრამ როცა იგებ პირველ ტაიმს 11 გულით, არ უნდა გავუშვა რა, ეს უპირატესობა. გეთახმები აბსოლუტურად, პოდკასტში ვახსენეთ რა, ნუ წინათქმებზე, იტალიაში თამაშამდე, ნუ იტალიაში უყურე თამაშ, მე გენოაში ვიყავი და იქაც ვიზახდი, რომ მეთქე რაღაცა 10-15 გული შეიძლება წავაგოთ, თქო რა. მოლდინ მქონდა. უბრალოდ ნუ როგორც ყოველთვის ჩვენი ბიჭების რაღაცა ბრძოლის და ბრძოლის უნარიანობის ჯერა ხოლმე მაინც რაც განსაკუთრებით ესე ვთქვა რაგბიზე პოდკასტზე ჩაწერა და შემდეგ დავიწყე უფრო მეტად რაღაცა ფურცელზე და სიფრთხილით ვაფასებ ხოლმე, იმიტომ რომ აი ფურცელზე იტალიაში კარგად გჯობია რა. ბევრად უფრო კარგ გუნჩი თამაშობენ მათი მოთამაშეები, UFC-ში არიან, XR-ში არიან და უნდა გაჯობენ და შესაბამისადაც ვაფასებდი. და ეგ მოლდინ მქონდა, რომ სადაც 10 ქულის ხოვებით წავაგებდით სადღაც ხო, მაგრამ პირველმად აი იმდენად კარგად ჩაიარა ჩვენთვის ანგარიში ისე კარგად დასრულდა ხო ანგარიში ისე კარგად დასრულდა და იქ იყო მომენტები როდესაც ანუ ბოლოსში აი ყველაფერი წამოვიღეთ რაცა ჯერ ერთ ფანტასტიკურ ლელ დაუდეთ მერე მეორე ფანტასტიკურ ლელ და ბოლოსის მომენტი როდესაც ნინიაშვილმა გადააგდო აი ყველაფერი ჩვენ კენ იყო და ამის მერე მეორე ტაიმში იყო ყველანაირი კატასტროფა აი ამის მერე გამიტყდა ძალიან წაგება თორემ თითქოს თავიდან რაღაცა ლოგიკურად მეჩვენებოდა წაგება და 27 პირიქით შეიძლება გამხარებოდა კიდეც რა მაგრამ ნუ გამხარებოდა რა, არ გამიხარდებოდა არანაირად, მაგრამ პრო პოზიტიურად მოჩვენებოდა, ვიდრე მოლოდინი მქონდა რა. ხო, შენ აღნიშნე რომ ვიყავითო ბძოლის იმედათო, ბძოლა ამდენად არ დაგვიკლია. ეს ნაღდად იყო და სწორედ მაგან განაპირობა ის შედეგი რაც ნახეთ, თუმცა მაინც ვთქვათ რომ ბურთით თამაში არის ხოობა რა, სერიოზული. პირველად სტრაფი რაკი აქვთ, სტრაფი ბურთი, ფაზები, კი შეიძლება რა თქმა უნდა ესე თქვა თუ ძალიან მაგარი ლოდოდე პირველი მე ინდივიდუალური ოსტატობა იყო მეორე შინიაშვილის, რაღაც ამ ის ხარჯზე გავედით წინ, მაგრამ იმდენად დიდი უპირატესობა ქონდა იტალიას, რომ მაინც ვეღარ შევინარჩუნებ. ხო, მოდი აი უპირატესობაზე ვიტყვი. წავაგეთ სულ რაღაც 3 ქულით და რო აიღო სტატისტიკა, ნახავ რომ 30 ქულით უნდა წაგვიგო რა. რო შეხედავ იმას, რომ ტერიტორია არის 75-25-ის წინააღმდეგ იტალიის სასარგებლოდ. ბურთის ფლობა არის სადღაც 70-30 იტალიის სასარგებლოდ. ხო, ეს ისეთ სტატისტიკებია, რომ ბევრად მეტად უნდა ქონდეს. ხარომს გაშვებული პასები, ჯარიმები ჩვენ 15 გქონდა მათ 6, ბოჭები რო აიღო, ჩვენ ბოჭები გქონდა 257 და 29 გავაფიჭეთ აქედან, საკმაოდ მაღალი პროცენტულობა ქონდა 90 რა. უფრო მაღალი სასურველია, მაგრამ დაბალი ნამდვილად არ ქონია. იმას სულ რაღაც 77 მთლიანად ბურთი, მოედანი, ყველაფერი ქონდათ იმათ, მათ 22-ში სულ რაღაც გვაქვს ქონდა რაღაც 22 წამი თუ რაღაცა გატარებული და აქედან ორი ლელო დავდეთ. აი რაღაცა გასაოცარი სტატისტიკა და თამაში არის რა, იმიტომ რომ ცოტას რაღაცა მიყვებით ხო თამაშ, ხო? პირველ ტაიმში ძალიან მცირე რაოდენობის შანსებიდან ორი ლელო დავდეთ, რაც ჩვენ ნაკრებს არ ჩვევია და ორივე ერთმანეთზე უკეთესი იყო რა. მან კიდევ გეტყვი სხვათაშორის გავსება ძალიან იყო ბათუმის თამაში და ამ თამაშურის, იმიტომ რომ მაშინაც ბურთი ძალიან გვიჭირდა, უკან გვაგდებდნენ. ნუ უბრალოდ რა თქმა უნდა სახში ვიყავით, იქაც შესვენებს დავიჭირეთ და მერე უკვე ესე ვთქვათ დაგვეხმარა მეორე ტაიმში ეს გულშემატკივარი, ეს ტალღა რაღაც მაგრამ აი რა არის ცი მეორე ტაიმში იმ თამაში იტალიასთან ქონდა ძალიან ბევრი შანსი იტალიას ეროთ ანუ ჩვენ ის თამაში არ გვითამაშია უშეცდომოდ არა ბევრჯერ შემოვშვით ძალიან 22-ში. უბრალოდ მაშინ რაღაც სახლის ხარჯზე მაყურებელი, ესე თავგანწირვა ისა, ანუ რა თქმა უნდა, სტუმრად ფრთულია, ხო? ამის ხარჯზე მე იქ მაინც გამოძვეთ, ესე ვთქვა, თუ დაუშვეს შეცნობები იტალიელებმა და აქ რა თქმა უნდა სახში იყვენ და უკვე მეორე ტაიმში ამდენი შემოსვლა მაინც გინდა არ გინდა ასახეს ასე თუ ისე ქულებში. სხვა შორის, როგორც ერთ-ერთმა კომენტატორმა თქვა და ეს ფაქტი არ გადავიმოწმებია, იტალიას გონი უროგვაისთვის ქონდა 10 ქულა ამოქაჩული ვაქამდე და ეს იყო ყველაზე დიდი ამოქაჩვა, რაც კი იტალიის ნაკრებს ოდესმე
შეუსრულებია, ხო. იმის თქმა მინდა რომ თამაშამდე, ასე ვთქვათ, არ ვიყავით ფავორიტები და ხო, ჩვენ უფრო უნდა წაგვაგო ვიდრე უნდა მოგვაგო, მაგრამ პირველი ტაიმის მერე ეს თამაში მოსაგები იყო და რო არა პირველ რიგში შეცდომები და მეორე ტაიმში ჩვენ მათ ვაჩუქეთ მოგება, ხო რა. და ეგ არის ძალიან სამწუხარო რომ ჩვენ ვაჩუქეთ მოგება და არა იმათმა მოიპოვეს, რა თქმა უნდა, იმათმა მოიპოვეს მერე შანსები გამოიყენეს და ჩვენი მიცემული შანსებით ქულებში ასახეს, მაგრამ ჩვენ გადავეცდა ვთქვათ შეცდომა და აქ ერთი მოთამაშის ან ორი მოთამაშის ბრალი არ არის, აქ უკვე რაღაცა კომპლექსური პრობლემები იყო და სხვა შეიძლება აი მაგას ვერ ხვდები რატო იყო ამდენი შეცდომა მეორე ტაიმში. ანუ შეცდომა ხო ვავიღოთ ძალიან ბევრი შეცდომა მაგეთად იგი რო ვავიღოთ მატკაოს შეცდომები, ნინიაშვილის შეცდომები, ხო? აი მატკაო ხა ფაქტიურად თამაში არ არის, გინდა შალუმში, გინდა ნაკრებში, ნუ იქ ერთი ან ორი ან ვერ გადაიტანო საუთში, ან რესტარტიოში ასულოს, ანუ ესეთი შეცდომა მოდის მას, ანუ ხშირია, ძალიან ხშირია მის მხრიდან. ხო არის შეხება რა თქმა უნდა, რომ მაგეთად გაუმართლებია მის რისკს და იქ 15-იანი აუტი ჩაუგდია, მე დაგვიდია ლელო, თქვათ რომ ანუ ხანდახან მოყვება რაღაც რისკს რაღაცა, მაგრამ ნუ მაინც ახასიათებს, შეათ კრიტიკული აუტები ვერ გადაუტანია, დიდი პრობლემა შექმნია. ხა ნინიაშვილს რა შეეხება? ნინიაშვილის შეცდომას უფრო მაინც გავიყვანი სხვა კატეგორიაში, იმ კატეგორიაში რომ ნინიაშვილი არის ადამიანი. ნუ სუპერ ვარსკვლავი, რომელიც არის მომართული მისკენ, რომ ნინია დიდი ვარსკვლავია, რომ იმეს არ განიხილავს იმას, რომ მიხოთ ის რა თქმა უნდა რომ არ არის სხვა მორაგბეები სიდონის, მაინც უნდა რომ მოიგოს ნაკრებმა, აქაც უნდა რომ მოგებული იყოს და აქედან გამოდინარე ის ხშირად უკვე იძულებული ხდება, როცა თქვა შეკიება ვერ დომინირებს რაღაცა, ხო, იძულებული ხდება რომ ისეთი რაღაცები ნაბიჯები აიღოს ხშირად თავის თავზე, რა თქმა უნდა რისკია, ისეაც რისკიანი მოთამაშეა და ამას შეცდომები მოყვება და ეს არის რა თქმა უნდა ეს შეცდომები იყო, მაგრამ ნუ მაინც ესე ვიტყოდი, არ გავიყვანდი ერთ კატეგორიაში ნინიაშვილის შეცდომებს სხვა მორაგბეების შეცდომებთან. არა, უბრალოდ მე რაზე მინდა ეს ხაზე გავუსვა რომ აი მეორე ტაიმში მართლა ვაჩუქეთ მოგება, ეგ არის ცუდი რომ ვაჩუქეთ რა კუთხით, რომ 6-7 ისეთ შეცდომა დაუშვით, რომელიც არის როდესაც აი უნდა გადახვიდე მათ მოედანზე შესატევად და შენ შეუტიო და ეგ ვაჩვენეთ რომ თუ რაღაცა ნახევარი შანსი ქონდა ვიღებდით, ანუ ჯარიმა კარში დაყმო თავისუფლად შეგვლო და ორი ფანტასტიკური ლელო დავდეთ, ანუ მოედნის ნებისმიერი იმიდან ცოტა თუ არეული იყო ან დაგეგმილი ქონდა ვიყავით სახეფათოები, ხო? ეგეთი შეტევები ვერ ავაგეთ რა, იმიტომ რომ ორჯერ იყო მატკავამ ერთხელ აუჩი ვერ გადაიტანა, ერთხელ განახლება პირდაპირ აუჩი დაარტყა და სხვა შორის ძალიან კრიტიკულ დროს, როდესაც ჩვენ საჯარიმო ლელო ჩაგვითარეს აბოცაძე გააგდეს და აი ეგეთ დროს ძალიან კრიტიკულია რომ იმათ მოედანზე გადახვიდე, იმათ მოედანზე გაატარო დრო და პირდაპირ აუჩი დაარტყა, ძალიან ის არის, ხო, დიდი შეცდომაა რა. ორჯერ ნინიაშვილმა დაარტყა პირდაპირ აუტში, ასე ერთხელ გათამაშების დაგვივარდა ესე ძებუთი მატკავამ გაარტყა აბულაძეს, ერთხელ აუტი ვერ ავაგდეთ, ერთხელ გელა ჩავარდა განახლებიდან იქვე რაკში, როდესაც ანუ იმათ 22-ში თავარია რომ არ დაჯარინდე და ისინი გამოვლენ აუჩი და მე შენ გეძლევა შეტევა. ანუ ესე შეცდომები 6-7 იმდენი გადავაბეთ რომ მივეცით ბურთი და აჰა და ითამაშეთ და ჩვენ დაგეცავთ რამდენი ხანი შეიძლებაოდა. მართლა მაგრად დავიცავით ალაგ-ალაგ, უბრალოდ 80 წუთი ვერ დაიცავ ეს ისე თამაშია, მოყვდები და მოკდენ კიდეც, ანუ ბოლოს ზოგი ვეღარ დადიოდა. არ ვიცი ხა ამდენ ბოჭას, ანუ ჩვენ მოთამაშეებს გქონდათ სამკაც გქონდა მგონი 25-ზე მაღალი ბოჭა და ეს იმხელა რიცხვია, ხო, რომ არ ვიცი მე რო გქონდა გააგრძელო თამაში რა. კი, ანუ რაღაც შევა სახში გამოძრე უშემატკივის ხარჯზე, მაგრამ სტუმრად გაჭირდა, ხო, ნუ მაინც ესე ვიტყვი რომ საერთო შუა ჩოგავნიხილოთ. გლობალური პრობლემები რჩება იგივე. პირობითად აი თუაც ბოლო წლები, ხო? შერკინება ამ დონეზე ვერ ახერხებს, ესე თქვა თუ ღია თამაში იყოს დომინანტი რა. დომინანტი რა იჩაგრება, ესე თქვა. დიდათ ვერც დომინანტ ბოჭოს ვაკეთებთ, მითუმეტეს ბურთის წაღებაზე ხო საერთოდ ფაქტიურად ძალიან ძნელია საუბარი, ბურთი წინ ვერ მიგვას, შეტევის მოლი პრობლემა, არ არის საიმედო აუტი, ხშირად ჯარიმდები მეტოქ შერკინებაზე გვაწვევიან. აი ეს მოკეთ ვერა და ვერ შეიკრა. ვერა და ვერ შეიკრა, რა ვიცი, იცდებიან ახალი მოთამაშეები, შემოდიან, გადიან. ნუ აუნიშნოთ ახლა გვაქვს და რა თქმა უნდა, ლიდერები გვაქვს და ეს რა თქმა უნდა დიდი ძალა უდავთ, მაგრამ მოკეთ კიდევ უნდა გავიმეორებ რა. ასეთ სიტუაციაში ხა აი რომ მივყვეთ ხო, გუნდის 80% არის ვინ? პრო დეორის მოთამაშეები, ტოპ 14-ის როტაციის მოთამაშეები და შავი ლომის მოთამაშეები. 1-2 არის, ნუ მე გგონი ამ შემადგენლობაში ერთი ნინი იყო, რომელიც ტოპ 14-ში ასე ვთქვათ როლი აქვს, ნიშნავენ ლიდერის როლი აქვს. სხვა არავინ არ იყო ამ შემადგენლობაში. ხო, ნიშნავენ ლიდერის არა, მაგრამ ტოპ 14-ში ვისაც აქვს წუთები, ეგეთები არიან, მაგრამ როტაციები არა, ხო, ანუ წუთები ასე არ ფსანიშო. თავრა იქ რას გავალებენ, იმიტომ რომ ძალიან რთულია მოგო იტალიის დონის გუნდს სტუმრად, ასე ვთქვათ, ვარსკვლავების გარეშე და გამორჩეული მოთამაშეების გარეშე ძალიან ძნელია.
ხანუ ისეთი მოთამაშეები ვინც ჩვენ ნაკრებში როლი აქვს თავიდან გუნჩი უფრო პროდეორში არიან ვიდრე კი მაგასო ან ნუ არიან პროდეორის მოთამაშეები რომელიც თამაშობენ სტაბილურად და კარგი როლი აქვს ხო აი ვასკაზა მაგარი სეზონია ყველაზე ჩაჯდა ეხა ბოლო 5-6 თვეა ხო ჯავახი ესენ ყველა თამაშობენ მაგრამ ნუ ან მოკეთ მინიმუმ გინდა ერთი 4-5 ისეთი მოთამაშე ტოპ 15-ში რომელსაც გავლენა აქვს ხო აი ბექები რო ყოლო და ბექაები უკვე შეიძლებაოდა ის რაღაცა თუნდაც შეტევაში რაღაცების მეტის გაკეთება ნუ ჯამში ესე თქვა თუ გლობალური პრობლემა რჩება მოკეთ ველოდებით ახალი სახეების გამოჩენას ამ 23 წელიწადში ანუ რა არის ციტან ახ ახალი სახეები უკვე არიან ანუ აი მაგალითად ხა აფციაური და ვიღაცები ეხა ჩვენ აფციაური და ახალაძე ხო აი ხა იყებენ სიტყვაზე კარიერას მამაიაშვილის ხო მამაიაშვილი პროდეორშია მაგრამ მაინც ანუ ნაკრებშიც რო ახალი მოთამაშეები არიან კონკრეტულ მომიცა შანსი ან ბურჯებზე ესტები არიან პატარები არიან ჯერ იდეაში და ეგენი სადამდე განვითარდები ამ სოფლიოსთვის ხო ჯერ არ ვიცი მედია განვითარდებიან იმიტომ განსაკუთრებით აფციაურს ძალიან მაღლა მიდის მისი კარიერა, ახალაძის კარიერას მაღლა მიდის, იმიტომ რომ ორივე გადავიდა პროდეორიდან ტოპ 14-ში, ორივე თამაშობს უკვე წუთებს და სამ წელიწადში შეიძლება ძალიან მაღალი დონის ბურჯები იყოს. უბრალოდ ახლა მათ რო ჭირდებათ რომ განვითარდნენ და ხო, ნუ კიდე ველოდებით ასე ვთქვათ. მიშება იყოს, რა თქმა უნდა, არის ერთი თეორიაში რომ ახალგაზრდა მოგებები და მის ტოპ 14-ია. ბიკაშვაგირაძე რომელიც უკვე თამაშობს და რა თქმა უნდა, საკამათო იყო მისი დაძახება ძალიან საკამათო, იმიტომ რომ მე ვიხსენ ნებდი ბოლო 20 წელი რა ვიცი ასტაკები არსებობს ფაქტიურად მე მგონი პირველი მოთამაშე შვანგირაძე რომელიც ესე ვთქვათ 14-ში თამაშობს არა პირველ ხაზელი და ნაკრებში სადღაც 400 წუთი აქვს ნათამაშები ხო და არა პირველ ხაზელი ხო ანუ ესეთი მოთამაშე რომელიც სტაბილურად თამაშობდა 14-ში არა პირველ ხაზელი და ნაკრებში არ ყოფილიყოს მე არ მახსენდება ხო გასულს მე არ მახსენდება პირველ ხაზელს არ გულისხმობ არც მე არ მახსენდება ხო პირველ ხაზელები ეხლაც ყავს აი მაგალითად უბრალოდ ტრავმა აქვს იმას რა ქვია აბრამიშვილს და ყველაზე ისეთ ვინც აი შეიძლება რომ ცოტა გაეძლიერებინა ჩვენი გუნდი ერ გოგიჩაშვილი რომელზეც ვისწრო არა ეგენი სხვა იმიზე მე მაგ მიზეზებზე არ გოგიჩაშვილები არ დაძახებაზე გეუბნები ხო არ დაძახებაზე არა გოგიჩაშვილზე უბრალოდ ის არის როგორც ვთქვი რომ ხელშეკრულება აქვს ისეთი რასინგთან რომ გუნდთან ერთად უნდა იყოს შესაბამისად მეტ ხელფასსაც იღებს და ეს რაღაც აღონ არ ვიცი რამდენი ხანია და თქვა სოფლიოს პერიოდის ციკლის დაბრუნდება თუ არა ნაკრებში უკანა არ ვიცი და ხო არის მოკეთ მარი მოქმედი მოროგებიდან ვინ ჩამოთვალეთ სამი ბეკ ორი ბეკა უფრო სწორად არ სამი ბეკა სამი ბეკა ზორგაძე საღენაძე და კიდე ну а вот это вот გამოצי а შვანგერაძე სხვა შორს ხარ გოგი ხო გოგიშაშვილი რომელიც ხშირად თამაშობს ძალიან უკვე წლების გამოსლება სტოპში ხო შვანგერაძე რომელიც უკვე თამაშობს სტოპში და ვერ მოხვდა გუნჩი და ხო ну ეს აღნიშნე რომ ძალიან ისეთი გადაწყვეტილება რომ ვილაც ვთქვათ საკამათოა ხო უეჭველი და ну კიდე თუნ შეიძლება იყოს რაღაც ის ახალგაზრდა ბიჭები ვინც არიან თქვა ტოპში ესე ვინც ეხა თამაშობს არავინ არ მახსენდება არა არა არავინ არ არის მაგრამ მე შეიძლება იყოს 2-3 წელიწადში ესენი არიან 2-3 წელიწადში ვიღაცები მახსენდება მაგრამ მაგასო ანუ ერთ-ერთი თორე მე მერას რატო ამას ის რატო ყვებიცი რა თქმა უნდა ამ 3-4 მორგოვი ჩამოთვალეთ ის უკვე ტოპში ამათაც შეუდიათ გაზრდება და კიდევ თუ გავისროლეთ იქაც 1-2 მორაგბე ასე თქვა თუ მეორე ხაში ან სადღაც კიდე თუნდაც იგივე მესამეში პირველ ხაში რატომ გასაგვიყო პირველ ხაშიც იმიტომ რომ აშკარად უკეთესი მდგომარეობა გვინდა ხო პირველ ხაში მაშინ ეს რა ვიცი წლების პრობლემა რომ პრობლემა რა ანუ ეს რაღაცა ის კი არ არის ხახო არ ჩავთვალოთ ხაი სულ მაგის მომიდა რომ არ ჩავთვალოთ რომ ჩვენი შერკინება ღია თამაში ოდესმე სიტყვაზე 15 წინაც ის არა ის მაინც იმ მამუკას და იმას კონდათ რა იმ 5 მეტრიან შემაში ეს დაბოლოების თავი ზირაკას მამუკას ამათ ვიტო ხო თუ გვექნება ეგეთი დომინაცია არა ეგეთი მოთამაშეები თუ მოვლენ გამოსწორდება ეს და ესე ნამიჯერად არ გამოსწორდება სამწუხაროდ იმიტომ რომ ესე ვიქნებით ან პირველ ხაზში რაღაცა როგორ არის უფრო ეხებდა ახალგაზრდა ბურჯები ყავს. Ну, აბულაძე არის ერთ-ერთი რომელიც ცოტა სკენია, თანჩენი ახალგაზრდები არიან მენდაკლებად რა. ფიქრობ რომ შეუძლიათ მომატებულოთ სად ანუ არ ვიცი რამდენად მომატებენ და ამას შევხედავთ ყველა ერთად ნახავთ. დიდი იმედი მაქვს რომ შეუძლიათ და რამდენიმეზე მგონია რომ აქვთ მომატების რესურსი. და უბრალოდ დროის თემა, იმიტომ რომ ჯერ პატარები არიან და აქვთ. აი მეორე ხაზში უფრო დიდი კითხვისნიშანი მაქვს მე. ხო, ну ისინი პატარები არიან, მაგრამ ზოგადად ამ ტენდენცია აშკარად შანს მეორე ხაზში, აი გინდა 18-ამდე ოცამდელები წამოვიდნენ რა 12 ტიპები და ვიღაცებმა უნდა გაისროლონ აი მე დარწმუნებული ვარ ეგენი გაისრიალ უბრალოდ არ ვიცი რამდენად მოესწრება 20-27-ისთვის თორე მაგის შემდეგი მსოფლიოსთვის მეორე ხაზში მგონი პრობლემა აღარ უნდა ქონდეს იმიტომ იმ დენი უკვე წავიდა უცხოეთში ხო ახლა ოსენ 23 წელს რო გადააბიჯებენ რაც 27-ის მერე მოხდება უკვე ისენი მგონია რომ ითამაშებენ მაგრამ 20 აი ხო აი მაგერ 2004-იანები 2005-იანები მაინც თუნდაც ნიჭერი იყოს რაღაც მოხდეს თუნდაც 2027-ში განცხადში მაინც
უფრო ალბათ აქცენტი იქნება იმაზე, რომ მომავალში შემოგიტას თქო. არ გუნი ხა, რა ვიცი, 22 წელს რომ ძალ მაგარი იყოს ისეთი, რომ სოფლიოზე გავლენის მოხდენ შეედლოს, მაშინ სუპერ ტალანტი უნდა იყოს 22 მეორე ხაში. ნახოთ რა, ანუ არიან თქვა, ხა თქვა თუნდაც ამ სოფლიოზე ლაგვილავა მაგრამ თამაშა 20 წლამდელებში, ანუ არიან ბიჭები, ვინც აი 1-2 წელი და უკვე ნაკრებში დაიწყებენ თამაშს რა. ხას რაც შეეხება, ხაზი მოკეთ რა თქმა უნდა, ისეთ ლელოები დადეს, მან დამთავრებული რა თქმა უნდა, პიდაპი თუ რო. ყავფილი არ მომხრივი ვიცი, ანუ დებენ რა ლელოებს, დებენ ანუ ხა არაფრიდან, ნუ სტარი რა თქმა უნდა, ნინიაშვილი, მაგრამ სხვაებიც ახლა ის კომბინაცია რაცა გააკეთეს, მაგრამ აუ ის კომბინაცია სერგო იყო ძალიან მაგარი, იმიტომ რომ მან აი არ ვიცი რამდენჯერ ნახეთ, მაგრამ კეთევ ერთხელ ნახეთ და დააკვირდით უბრალოდ თავიდან დასაწყის დაბნეთ. ანუ ჯერ ეს ერთი ეს იყო დაგეგმილი კომბინაცია, რომელიც ვიცოდით რომ იქ რაღაც შეიძლება ბმა არ ყოფილიყო დაცვაში ის კარგი და ზუსტად მან შეუტიეთ, ხო? მეორე დაწყებიდან, ანუ აუტის აგდებიდან ჩამოგდებიან და პირველივე ვასკას პასი კახოიძეს დარტყმან ჩადებან. ისიც კარგად იყო შესრულებული, რომ არ მახსოვს ვინ აბრუნებდა ბურს, მაგრამ აქეთ იქით ეყენა ყველაზე ორი მძიმე და ისეთი მოთამაშე აბულაძე და ჯავახია, რომელიც უფრო ძლიერად ურტყავენ, რომ ყურადღება მიეჩინა და შემოტრიალება მე რეკ ვასკას დაქნევე ვიმართ კავას დაქნევების პანდერაშვილს ამგდება. იდეალურად იყო შესრულებული მართლა. ესეთი კაილელო ჩვენი ნაკრების არ ვიცი ამას. ესე დონეს ეს არ როგორ ამიცი? ეს ნაღდათ ერთ-ერთი საკუთრებულო არც დაგვიდია. ანუ აი დავიშოკე ესეთი მაგარი. ხო, და თქვა უნდა ხა ისიც ძალ მაგარი იყო მეორე ლელოს, მაგრამ ის მაინც პრო იყო ასე ინდივიდუალური. ინდივიდუალური. აი, რა თქმა უნდა ის ვასკლავია და გაჭრა და იყო ვასკაც ძალიან მაგარი. კი. ხო, მაგრამ ხაშიც ესე ვთქვი, ანუ ხას მოკეთობეს წლები აქვს მომატებულიოს, მაგრამ მაინც რჩება ეს ვთქვათ მოხერხებული მოთამაშეების ნაკრების პრობლემა. იგივე პრობლემა თუაც ახალი სახეა კახოიძე, ხო? მასაც აქვს ეს მოხერხების ნაკლებობა შეკადა აქვს. გარბისის რო გაეკედა ფიქრომია. აი, რა ვიცი, აი როგორ რომ ეცი გინ ნებისმიერ ასეთ სიტუაციაში, ქართველი მორაგვი რო გამონინიაში რა თქმა უნდა აღგვისხობ, აი 100%-იანი ვიცი ყველა ეგეთ ორთაბძოლას, სადაც იქ მიცენ ამუთი ასახები, ან დახტო რაღაც ისე უნდა აიღო რაღაც. არა და თითქოს არაფერი არ გაუკეთებს, სუდა შეცდომით არა ხომ? არა, როგორ არ გააკეთა ხელი ისე წაიღო, რომ წაიღო ის ბურთი დაუვარდებოდა. სხვა რაღაცა ხა, ანუ აი ფეხი მიარტყა, გაიქცა, გაეკიდა, მაგრად არ დაჯარიმებულა, ან რაღაც ეს მირ უბრალოდ აი თავიდან ვეტყობოდა რომ მაგბურთს ვერ ჩაიგდებდა ხელში რა. არა, ამორიცხული არის რომ არაბის ხო ხა იცი რომ ქართველი მანდ ვერ აიღებს რა. ან ეს იცი რომ ქართველი მანდ ორთაბძოლას ვერ მოიგებს. გამორიცხულია. ზელანდიასთანაც ხო კვესოროშია ცურა. ძალიან მაგარი გადაწყვეტილება იყო. მაგრამ ნუ არ ვიცი აი როგორ მოახერხა და ვერ დაამიწა, როგორ მოახერხა და ის ბურთი არა და კარგად შეაცურა. ძალიან მაგარი, ანუ იქ როგორ გითხრა ხა ესეთი სწორი გაწყვეტილება თუ მიიღო ზელანდიელმა და ვიცი ავსტრალიელმა. დადებს 100-დან 100-ს ნებისმიერი. მან თუ ესე უკვე გააზრინა და ძალიან მაგარი გადაწყვეტილება იყო. როცა შეცურებაც კაი იყო სხვა შეურს, იმიტომ რომ ახტალელოში ბევრჯერ და დაედო როგორ, ანუ კახოიძეც აქ ქონდა მომენტი რომ უგებდა. აი რაღაცა ფეხი უნდა გაეწია მეტად კიდე. აუ არ ვიცი. აღებაზე კი არა საკმაოდ, იმას კი არა რომ უნდა აეღო და რაღაცა. მაგაზე არ არის. დაწუნებული ვიყავ რომ პიცინას წააგებ და იმ ორთაბძოლს. აი უშანსოთ. ყველაზე კაი ვარიანტი იქნებოდა მის გარო არ დაჯანმებული იყო. რაც არ დაჯანმებული. არ დაჯანმებული და ეგეც მაქსიმუმი იყო. ანუ ეს როგორც შეკინოს შეება ეს დომინირება. მე ქართული რაგბის დონეა რა ხა. და სხვა შეურს მაგას ხა ცენტრებს ეს კარგად უყურე კვესოს ქონდა. კარგი თამაში, დაცვაში ბევრი მიმუშავა და ბევრი შეტევა ჩაკლა რა და ბოჭები აკეთა შემდეგ და ბურთის ხა შეტევაში არ ყოფილვარ საქართველოს ნაკრების საერთოდ, მაგრამ არ დავარნია არაფერი, რაც კვესოს შევია. მაგრამ აი ახოიძეს შეტევაში ისე რაც ვთქვათ, თუნდაც იმ აუტის დანელოდან რაღაცა დატაკებები და ჩადებები ქონდა. უბრალოდ დაცვაში მას გაუჭირდა. ანუ რამდენჯერაც აი ფიქრის საშუალება მიცეს, რომ აი კაც გაატანა გვერდზე თუ ზურგს უკან პას გაუკეთებ და იმდენჯერ ესე ვთქვათ შეუსრულეს და სხვა შეურს ბოლოს ცოტა გამოასწორა, მაგრამ დასაწყისში ძალიან უჭირდა მაგ გადაწყვეტილების სწორად მიღება, იმიტომ რომ არც მიკურს სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ იბერიენსთან აქვს ნათა ბოლოს ამ წელში მას აქვს მარტო იბერიენსთან ნათამაშები, 20-მდელები ნათამაშები და იტალია სულ სხვა დონეა რა და დაიკარგებოდა, დაიკარგა კიდეც მაგხრი, მაგრამ ბოლოს ცოტა სხვა შეურს უკვე უფრო ალღო აუღო რა და იმედი რაღაც ეს ფაქტია რომ ბოლო ნათამაშები ძირითადშია და აუშება აუღოს, ბოჭვაშება გააკეთოს, რაზე ლაბარკი, მაგრამ მან მე მაინტერესებს ვის შეუულია შეტევაში რაღაცა, აი მოი რაღაცაკნა ხდები? ხო, ნახავთ. ახლი ვიცი, ან მარა კომბინაცია უნდა გამან რაღაც ისეთი. აი ეგეთი ორთაბძოლი მოიგოს, ეგეთი გაქცევები მოიგოს, ეგეთი შეცურებები ლეულს დადოს. რაღაცა კაი ხელის ტექნიკა, ანუ ეს შეება მოკეთებული ხაში და შეკნიმაში ერთი ეგეთი ტიპის პრობლემები რჩება. ნახოთ, რა ვიცი, რა გითხრათ. იმედია გამოსწორდებენ, კახოიძეს არ ეხება. ნებისმიერს გადახევთ, იმიტომ დღემდე თამაშობს თოდუა, ხო? ანუ აი კარგად თამაშობს. წინაზე თქვი რომ სხვა შორის იტალიასთან უეჭველი თოდუას დავაწყებინებ თქო და მართლა მაგრა ითამაში მით უმეტეს, ოდესაც ხო? ცენტ
ჩანჩი კახოიძე ყავს, რომელიც ამ დონეზე გამოუცდელია და მას ჭირდება დაგროვება წუთების, რომ ჩქარა გადაწყვეტილება ისწავლოს. ანუ იტალიის სიჩქარე მარტო ავსტრალიასთან თუ აქვს მას ნათამაშები, ხო და იაპონიასთანაც თამაშა, სხვებთან არა აქვს, ხო? ესეთ დროს მიხვდი, რომ ჭირდება ისეთი ფრთა, რომელიც ძალიან გამოცდილია და სუ იქ იქნება, სადაც საჭირო ერთი ფეხით გადმოკიდებული ისეთი და ეთრია, მაგას აი სხვა მის ადგილას ფრთა, ვინც ეხა ყავს ჩვენ, ვერავინ ვერ დაეთრო და ჰაერში მაგრა ეთამაშა. ერთიოჯერ გაჭრილ ხაზე იმდენად კარგი პოზიცია დაიკავა, რომ აი პასი რო ვერ გააკეთა გაჭრილმა ადამიანმა, თორე თუ გააკეთებდა ლელო იქნებოდა. ანუ აი ეგეთ რაღაცებში პოზიციურად ძალიან კარგად ეთამაშა კოჭომ რა. ხო და ვახსენეთ ახალგაზრდები თქვა შერკინებაში, ვინ შევა მოდიოდნენ და ძალიან მაგარი მორაგბეა ახალგაზრდში ბარბაკაცი 12 ნომერი ცენტრი. ეგ არის აი მაგ ტიპს აქვს ნაღდა და აქვს პოტენციალი. ზუსტად ის პრობლემა გადაჭასაც მე ვთქვი. რაღაცა გააკეთოს ხაინდრავას ასოცონა. ხაინდრავაც უფრო ეგეთ სტილი, ანუ ხაინდრავაც როგორი სტილია იცი? მაგარია, მაგრამ უწუს ხაინდრავს, მაგრამ ხაინდრავაც უფრო ბაევიკია. ხო ხტები და ეს ბარბაკაძე, ანუ როგორ გითხრა იცი, ბაევიკი ბაევიკიც არის, ნუ დიდია ხა ფიზიკოთა თქო უნდა ძალით მიდის. მაგრამ აი ის აქვს რა, ის სკაპ. ხოზე აი ეს აქვს. ხო, XX ფაქტორი. ეს ხო ხდები, ანუ ეს აქვს და მაგიტოა საინტერესო თორე ხა თქო უნდა ხა ის იმხელა მორაგბია ფიზიკურად ბარბაკაძე, რომ მაგხრივად ფიზიკურად მიძალებებში გამოიყენებ და აჯახავებ და დიდგორიდა ეს თავისთავად უნდა გააკეთოს ამხელა ტიპო, მაგრამ აი ეგ მინდა რომ ავი ეხაც კი იქოც უყურე, მოკეთ დიდაჩხო დომინირებს. ნუ აი მაგარი ბიჭია რა და მე მაგალითად მე რატომაც გქონია რომ ეგ მაგას შემდეგ წელს უკვე ნაკლებში დაუძახებენ. შეიძლება ნახოთ ხა. უბრალოდ რა არის რომ მაგას აქვს ტალანტები ბევრი გვინახავს ვინც ეს გაქრა იმედი მაქვს ესე არ ექნება და ჩვენ იმედებს გამართლებს, მაგრამ ჯერ ადრე არის იმედი შეგვიძლია ქონდეს, მაგრამ ხო მოკეთე ანუ საერთო სიტუაციაში შეხედა ჩვენ მოგესმოდეს ეხა სულ ესე პრობლემას უბრალოდ ვიქნებით და შერკინება როგორც აი ავსტრალიაში დაიჩაგრა რაღაცა ეხა ისე დაიჩაგრა ხო ანუ ეს პრობლემა ვერ გამოსწორდება ესე ანუ ესე ვიქნებით და ახლობთ ამ დონეზე ვიტრიალებთ რა ანუ რაღაცა შეიძლება კონკრეტულ თამაში უფრო გაგიმართლოს რაღაცა თუ შეიძლება თქვით უნდაც მეორე ტაიპში ის შესაძლებელი მომენტები ძალიან ბევრი გავაფუჭეთ იმის ნახევარი არ გავაფუჭოთ და მაგალითად რაღაცა ჯარიმა შეიძლება დაარტყა კარში რა. თამაში ვიქნება იმ თბილისის ხარჯზე, მაყურების ხარჯზე, შევა მოვიგოთ რაღაცა, კიდე მოუგოთ რაღაცა TR-ს, რაღაცა, მაგრამ მაინც ჯერჯერობით ხა ეს რაზმი იტრიალებს დაახლოებით ამ დიაპაზონში. ეს კი ეს რაზმი ეხარი, ძლიერი TR-ორთი, TR-ერთამდე. და ისეთი გუნდი არის, რომელსაც შეუულია, რომ სუსტ TR-ს მოუგოს იმ შემთხვევაში, თუ ბევრი რამე წავას საშუალო და ჩვენ დავუშვებთ ცოტა შეცდომებს. ან აი რაღაცა მეორე ტაიმში 8 შეცდომა რაც დავასახელეთ, ხო, იქიდან რომ 4 არ ყოფილიყო და მე ხალხო იქიდან თუნდაც ლელოს თუ ვერ დავდებდით ორი კარში დაგეტყა, ეს თამაში მოგებულია, მოხდი? ხო და აი ეგრე მოუგეთ უელსაც, ხო მოხდი? რაღაცა მატკავამ დაარტყა კარში, ჯარემა დავიგე, იქ ორჯერ მივაწექი და მორჩა. როცა შანსი მოგეს, ახაც შანსი იყო ბრალდ მეორე ტაიმში ვერაფერი ვერ წამოვიღეთ საერთოდ და შესაბამისად წავაგეთ. ეგეთი გუნდი ვართ ხო? ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ხა შავი ლომის მოთამაშეები ყავს, არ არის ჩვენი გუნდი ჩართული რამ კარგ ჩემპიონატში. ხო, 10 თვე არ უთამაშია. მაგალ დონის თამაში. კი ბატონო, მეტის მოლოდინი არც უნდა ქონდეს, ძალიან რთულია რა. რაც ხა ითამაშის რომ მოგების შანსი იყო, აი ანუ იტალიასთან ვიბრძოლეთ მოსაგებად და უბრალოდ იმიტომ წყდება გული რომ მართლა შეიძლება დამთამაშს მოგება რა. თორე როგორც ვიზახტი მე თამაშამდე წაგებას ველოდი. მე სხვათაშორის აი პირველ ტაიმს კი იყო დიენგაში ვარ დაწნული არ ვიყავით ხათ რომ მოვიგებდით პირველ ტაიმს მე, იმიტომ რომ მაინც იტალია გჯობდა იქ ჩანდა ხო, მაგრამ მეორე ტაიმს დასაწყისში თუ გახსოვს იმათ შეკინებაში მივაწექი. აი მანდ ჩავთვალე რომ მეთქი უეჭველი მოვიგეთ ხო რა. თა პირველ ტაიმში დაგვეჯარიმეს მაგათ 1-2 მიწოლს და იქეთ რომ მივაწექი და მაგრამ ეგ შეტევა თუ გახსოვს აუჩო გადავიტანეთ. გადავით ამდენიმე ფაზა, მაგრამ ისე დაგვახევი ეს უკან. კი მანდ იყო რომ მოგვისროლეს. სხვა შორის ეგ იყო ერთადერთი რეალური შეტევა, ფაზური შეტევა რომელიც ჩვენ გავაკეთეთ და ხო აი ვერავაწყეთ რა თავიდან ვერა და ნენელა უკან უკან კარიერე. ხო და მან რაღაცა უნდა შეგვეთ ან უფრო დაგვემძიმებინა დაგვენელებინა რაღაცა ჩვენ. არა, გერეო ანუ არ იცი ისიც. ხაზე გავიტანეთ, იქ კიდე უფრო უკან დაგხვიეს 1-5 მეტრით და მე როგორ მატყავდა. რა გავიტანე რომ აქ ვერ მიქონდა მორკინალებს. ხო მაგრამ ხაზე არის 50 წასა. არა, არა. ხო ის შეცდომა იყო წნეხისგან. ანუ კი, ანუ ის არის შეცდომა. ბრო შეცდომა კი არის. ის შეცდომა იყო. ის იყო რომ დაიჩაგრე მაგრამ. კი ბატონო, ის შეცდომა იყო იქიდან რომ ყოველი ნაბიჯი უკან გადავდგა. მაგრამ ნუ ერთადერთი ფაზური შეტევა იყო რომელიც ქონდა მთელ თამაში. მანამდე პირველ ტაიმში
სპანდერაშვილის რაცამ რო წაართეს ბურთელს. ხო და მე რას ფიქრობ, იცი მაგ თამაშის მე წარმოიდგინე რამდენ რამში ჩამორჩებით და მაინც როგორ უჭით ჩვენთან და ჩვენ რო გეუბნები ახლა ჩვენ რო იქ უნდა რაღაცა კიდე უფრო დონე ავწიოთ საერთო ცონის თქვა გაიზარდოს საერთოდ კიდე მოგცეს 2-3 მოურაგბე რაღაცა მე მაგათ იცი როგორ მოუგებით ცემით უმეტეს თბილისში ეგეთ გუნდებს იმიტომ რომ ზუსტად მე ისე ვიტყოდი რომ აი ასეთ თამაში ჩანს რომ ქართულებს რაგბის თამაში შეგვილია რა იმიტომ რომ დამიჯერ ჩვენ რო იტალიას სავით ჯობდეთ რო გაგვეცვალა პირიქით რომ აი იმ ტექნიკური და იმ ფიზიკური და ის მომენტები რო ქონდა რაც იტალიას და იტალია საქართველოსი აი ეს 30 ქულას მოუგებდით მეტოკეს 30 ქულას ჩვეულებრივად მოუგებდით და წამოვიდნენ ჩვენ ანუ ეს არის ჩვენი ხასიათი რომ ამაში ეს შექებას იმსახურებს ის რომ ასე ჩამორჩები და მაინც ზღვარზე იყო იტალია სახში კინაღამ წააგეს ჩვენთან იტალია რომელიც ითვლება რომ აღმავლობის გზაზეა წამოვიდგინე ახლა მეექვსეები მაგად ითამაშეს მაგრად კი არა სამი თამაში მეგო ლამის ორი მოიგო და იაპონია განადგურეს ხო და ამიტომ არის სწორედ ამიტომ უნდა მივაწოთ ჩვენ ამ სპორტს და ამიტომ უნდა ვითამაშოთ ეს სპორტი რომ ჩვენ რომ მართლა მაგად წამოვიდეს ბიჭები რაღაცა უფრო მეტი უნარები მიცეთ უფრო მეტი საბაზისო უნარები ბავშვობიდან უფრო მეტი გაბარიტების მოთამაშები რაღაცა წამოვიდეს ასეთ გუნდებს შევჭამთ დამიჯერე როგორც ახალგაზრდული მარტივად უკვე ყოველ წელს იტალიას მარტივად რა აი დამაჯერებლად მოგებოქვია მაგას რომ შანსი არ აქვს კონტაქტში კლავ იმაში კლავ დაცვაში კლავ მოლებს უგორებ არა და მანდას უკეთეს პირობები აქვს ყველაფერში ხო ხო და რა თქმა უნდა ხო და აი ეს არის რა ანუ დამიჯერეთ აი ესეთი თამაში კიდე უფრო მეტად დამტკიცებს იმას რომ რაგბის თამაში შეგვიძლია როცა რამდენი პრობლემით მაინც წვალობს აღმოლობის ზაზე გუნდი შენთან რა სახშითან კი აი შევეხოთ ტონგასთან თამაშს ხო ტონგა გველო დება კვირას 6 საათზე ლოკომოტივზე. პირდაპირ თქვა თუ ტონგა არის შესუსტებული შემადგენლობით, ბავშვი ტამეიფუნას გარდა იქ ანუ ამდენმე ყავთ 3-4 მოთამაშე, მაგრამ ნუ ვარშკლავი რასაც ქვია ტამეიფუნა მარტო კაპიტანი. ნუ მოკეთ ის გუნდი რაც სოფლიოზე იყო და ეს გუნდი რაც ჩამოდის, სხვადასხვა გუნდებია ეს უნდა გვესმოდეს. კი, კი, არა, მეც მარტო ტამეიფუნა, აი მეცნო, მეტი ისეთი არავინ. კითხვა არ არსებობს, რომ ერთ-ერთი კარგი შედეგად შევა ჩაითოს დამანჯერებელი გამარჯვება. ანუ გონია რომ ნახევარი გუნდი როგორი მოთამაშეები ესე დიდაჩი რო ჩამოვიყვანთ და აი ეს თამაში რაღაც და გამორჩეული აი ხო რაღაცა ეგეთ ხალხი ყავს შეკრებილი და მართლა ამაფონა ვიცი აი ვიცი რამდენიმე მოანა პასიფიკის მოთამაშე იყო რომელიც ვიცანი დანარჩენი თან ხა ნახე რა ოლ რაგბიზე და გუნდებიც კი არ უწერიათ რა მარა მიუხედავად მაგისა ხა ის არ შეგოშალოს რომ მაგათმა ჯახი იციან დები არიან პასის გაშვებაც იციან გაქცევაც იციან ხო ეგ არის რომ მიუხედავად იმისა რომ მაგარ გუნჩი არ თამაშობს ხო რაღაცები მათ აქვს შემობრალ ფიტნესი არ კონდეთ რაღაცა ტაქტიკური თამაში არ კონდეთ და ზელანდიაში გაზრდილი ან მეტესობა ზელანდიელია. მაინც ის რაღაც ბეიზიკი მაღალ დონეზე აქვთ. როგორ თქვა, მარტივი თამაში არ იქნება, აქ ჯახი იქნება. ანუ ეს არ დაერ გაწყობით, ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს თამაში მოვიგოთ დამაჯერებლად. კი, ეს მოსაგები თამაშია, უეჭო. დავტოვოთ, მაგრამ ჩვენ თუ გავაძლევთ დაგდებით, შეიძლება უკვე ამ დამაჯერებელ მოგებას შექმნას პრობლემა და თქმულა წაგებას არ გავინიშნავთ ვარიანტად, წაგება კრახი იქნება, ნამდვილად ამ ტონგას დასახში წაგება. კი ბატონო, თემა აქ რა არის, რომ ტონგა მითამაშა რუმინეთთან და ამერიკასთან და ორივესთან აგო ამერიკას წითელი ბარათიც კი ქონდა, მაგრამ აგ მომის. ამერიკამ დაჭაგრა. ხო, დაჭაგრა რუმინეთმა უფრო ნაკლებად, მაგრამ ეგ მოლით დაუდეს ლელოები და ხო, ახლა წამოვიდეთ გუნდი რომელიც ახლა რუმინეთთან წააგებს, არ არის რა მოკეთ ბილალთო თქვა, ცუცი გუნდია და ველით ხო დამაჯერებელ გამარჯვებას, მაგრამ გავიმეორებ ეს არ ნიშნავს რომ უნდა მოუდუნდეთ. ხო, არა, შანსებს თუ მიცებ, ტონგა გამოგიყენებს ამ შანსებს რა. უბრალოდ ჩვენი თამაში თუ ვითამაშეთ, სხვა შეიძლება არგი არის ჩვენთვის სანახავად, რომ რაღაცა რა შეგვი მაგალითად და იქნება მოლით დადება უცადოთ. აი ეგეთ რაღაცებში კაი გუნდი არა რაღაცებს ნახავთ იქნებ ფაზური შეტევა ვცადოთ და გამოგვივიდეს აი ეგეთი რაღაცეებიც მინდა დავენახო აქ გარდა იმისა რომ ეს თამაში მოვიგოთ აი მარტო კარში დარტყმით რაღაცა ნინიაშვილმა გაჭრა ტაბუცაძეს მიცა და გაიქცა ტაბუცაძე თალად ეგეთი თემით არ მინდა რა მოვიგოთ მინდა რომ რაღაცა ისენიც ნახოთ რაზეც მუშაობთ ამდენი ხანია რა დეტალები იმიტომ რომ აი ტონგასთან ეგეთი რაღაცეები თქვა აი კაი ფაზური შეტევებით ლელო რაღაცას ნიშნავს რა ვისურვებდი რომ მეტი ბურთი რაღაც ფაზები გადაგვიბას ხო ანუ მეც ხა იტალიის მერე მაგის ნახვა მინდა პირველ რიგში როგორც ხა All Blacks-ის მერე მოვლით დაცვა მინდა და მენახა იმიტომ All Blacks-მა გადაგვიარა მოლში და აქ ნახე ეგ დაცვა კარგად ვიმუშავეთ მოლით ვერ დაგვიდეს ლელო პირიქით გავაჩერეთ მარტო აქ უკვე რაღაცა წყურია ფაზური შეტევა იმიტომ რომ ფაქტობრივად არ ხონი გადავედეთ შემადგენლობაზე ცოტა ცვლილება მინდა ვითქვათ ხო ნუ ახალაძე იწყებს პირველზე
და შერკინებაში კიდე ეს არის ცნობა რომ იწებს ჩაჩანიძე მეორე ხაში რაც სიახლე იმიტომ ჯავახიას ძალიან წყალობს კოქრელი და მესამე ხაში საღენაძე ბრუნდება რაც ჩვენ დიდი გაძლიერება და ივანიშვილმა გადმოვიდა ძირითადში რაც ხო შეიძლება შერკინებაში უფრო არის როტაცია და არც არის გასაკვირი იმიტომ რომ ამდენი ხო ორი თამაში გადააწესებია ხო და თან ამ წინა თამაში ამდენი ბოჭვა და მოკვდნენ რა ვიცი მართლა 20-ზე მეტი სამ ადამიანს ქონდა და ცუცქირიძე საალსო 30-მდე ქონდა და ჯალასაც მაგრამ ჯალა ჩვენ საუჩი და წაღებაში თემა ძალიან დიდი ლიდერი არის რა ამ თამაში როდესაც ბექები არიყვნენ ასე ვთქვათ მას მოუწიაღებ ხო ხაში საინტერესო ესე ვიტყოდი მარტო არის შველიძე ეს ექნება დებიუტი ხო შველიძე ხე იმაზე არის 6-2-ზე გვაქვს მარკაფა და შველიძეს ექნება დებიუტი თუ შემოვიდა, იმიტომ რომ წინა თამაში ორი შესვლა დატოვა სკამზე. ახლა შემოვა ალბათ, გუნი შემოვა, არ გუნი რაღაც ისეთი. მოხდეს. საინტერესო ეცე რა არის, რომ შველიძე, ანუ აი ესე ვთქვათ 10 ნომრის შესვლა არ არის, არის მატკავარი მხოლოდ. შველიძეს აქვს ნათამაშები ბრივში, ოღონდ ეს პოარებში ერთი მინიმუმ 7-8 თამაში 10 ნომერზე, ანუ ის 10 ნომრადაც განიხილება, თუ არა ეგა საინტერესო რა, იმიტომ რომ ვიღაცა მატკავს რამე დაემართოს, ან ნინიაშულს მოუწევს აძე დადგომა, ან შველიძეს და მე ვფიქრობ, რომ შველიძე განიხილა. რაც ხარ ნომერ 20 დაკდეს რომელიღაცა რა. მოგეთ რა შანს კოქრელი არ წყალობს თედვავჟანდაძის დიდად მოსვის თანავე რა. წინა თამაშზეც არ შემოიყვანა. ეს ცოტა სხვა ჩვენს უცნაური იყო, მაგრამ ძალიან დაღლილები იყვნენ მატკავას და კარკაძეც რა. ბოლოს პერიოდში შეცდომის დაუშვნა არც არის ეს გასაკვირი, მაგრამ ამდენი ხანი დაცვის მერე ვიღლები უბრალოდ და უფრო მაღალია შანსი რომ დაეცოდა არც თედვარ შემოიყვანა და არც ნიორაძე, რომელიც უფრო დასვენებული მოთამაშეები იქნებოდნენ და აქაც ახლაც უყურებთ აბჟანდაძე აღარ არის შემადგენლობაში, რაც საინტერესო არის რა. და შველიძე არის და ხო, ან შველიძე შეიძლება რაღაც ისე თაზეც მაქვს მის თამაშები ნახე და იქნება ისე განიხილება როგორც ესე ყველა უთილიტი ბექ რასაც ქვია. აი მოგეთ მაგაზე გეტყვი რა. ჯობს იყო ერთ რაღაცაში მაგარი, ვიდრე ხა ყველაფერში 10 ნომერიც აქვს, თაც არის, შუამარბიც არის, ხაც არის, ჰუკერიც არის, ანუ არა, ფაში თუ მოთამაში ყოფილა. ყველგან თუ განიხილება. დადგეს რაღაც ერთი პოზიცია, ან ორი პოზიცია, თავი იქ დადეს კარგად. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ყველას თავის ის აქვს, არიან ისეთ მოთამაშეებს, რომელიც გირჩევნია სკამზე იყვნენ და ესე ყველაფერი დაგიფარონ იმას რო ქონდა რა ქვია, ნახე ყოლბი არის მაგალითად, ეგ მაგრამ ყოლბი ყველაფერში დამაგარი. მასეთი დამფარავი მოთამაშეები ყოლია და ყავს. მე ხა მინდა მე კარგი მოთამაშე. მო ახალი სახე ისეთი ვინც თუნდაც ერთ პოზიციაზე ითამაშებს მაგრამ მაგრად და არა საშუალოდ ყველაფერს ვითომ ფარავს თან არ ფარავს ეგ აღარა საინტერესო აი მე პირადად კიდე ველოდებოდი მიუხედავად იმისა რომ თოდუა მენტალესთან ფიქრობ რომ ძალიან კარგად ითამაშა ფრთაზე ველოდებოდი ახალ სახეს იმიტომ რომ ტონგა აღარ მგონია 27 წელს არის თოდუა არ მგონია რომ სოფლიონე მიაღწიოს და იტალიასთან მინდოდა რომ თოდუა მდგარიყო იმიტომ რომ შეთავებს არ დაუშვებდა და არც დაუშვა რა ეხლა უკვე ველოდებოდი ფრთაზე ახალ სისხლს აუ თქვა ჩვანგერაძეს იგივეს რომ ხო შვანგერაძე შვანგერაძეს ამ თქვა შეიძლება და თქვა პაპუნაშვილი დავდგარიყო 15-ზე და ნინიაშვილი ფთაზე ან რაღაც არის რაღაც სიახლეს ველოდებოდი უკანა სამელში იმიტომ რომ სოფლიოსთვის ვიღაცემა ხონდა დაიწყონ გამოცდილების მოგროვება რა მაგრამ როგორც ჩანს არ არის ან რაღაც ხო და ისევ თოდუა იმსახურებს რა არ ვიცი ხო არის ნუ მოკეთ ენდობა ფაქტია მოკეთ ყველაფერს მოწონს თოდუა მიწყოლია საქართველოსში ფაქტი ეს არის შეუცვლელი რა ვიცი ამ წელი 2008 წლიდან იყო 1-2 წელი ჰეგი ის და გარკვეულ ადგილი და ჰეგმას მე დააბრუნა. მოკეთ ჯამში ხა 2008 წელს 16 წელი, 17 წელია. აა ეს რამდენი კები აქვს? უკვე 100 არის აწელი. 115-ია თავსდება. ხო, მოკეთ ეს არის 6 საათზე აუცილებლად მოდით ლოკომოტივზე უგუშემატკივრ შესაკრებს. მოკეთ შევეხოთ ახლა სხვა თემებსაც. ხო, რაღაცა, ნუ არ ვიცი, რატო ჩაითვალა რომ დიდი 10 ჯოსა მიშოვენ ტესტია ნაკრების სერიის დროს. იტალიას ხო. ნოემბრის ნოემბრის ტესტები. ხო, იქ ყველა ქვეყნის ჩემპიონი ისვენებს. ხო? ხო, რატომაც ჩვენ ჩავთვალეთ რომ დიდი 10 მიხელა ყურებადო ბაუს ტიმ ხელ ინტერესია და იმ ხელ ფინანსები ტრიალებს რომ არ ჭირდებათ დასვენება და აგ ბიჭებმა იტალიის თამაშის წინაც ითამაშეს და საინტერესო იყო ლეგოაიეს თამაში და მოკეთ აი ამ ხო მე მანდ ესე მით უყურე რა ქვია ტელეფონში უყურე და ხან მქონდა ინტერნეტ ხან არა ეგ გენოაში ვიყავი როგორც უკვე თქვი და რამდენჯერაც შევხედე იმ დიდი ყვითელია მოიხო საჩუა რა აი ეს თვითონ კაცი გაუგდო და რაღაც მომში 12 კაცი თამაში 14 კაცით 23 ქულა უგეს ზედიზეთ აა და აღსანიშნავია აი ამ აქ თამაში რო უყურე რაში დაურწმუნდი იცი რომ აი მამუკა მართალი რაშიც რო ევროპულ აქვს აქვს ორი კაი რაღაც მარტო რა ფრანგული რაგბი და ქუთაისური რაგბი რა მოთ ხაზგაცვით მომ ქუთაისური ქართული რაგბი არა ეს ძალიან დიდი სხვაობა ქუთაისური რაგბი და ქართული რაგბი ერთდეგივი არა მანდ ჩანს რო მოკეთ ვინ თამაშობს რა აქვს კაი ეს ფეხის ბაგაბუგი და რაღაც მაგრამ აი ვინ თამაშობს აქვს და სად უნდა ჩადოს ინვესტიცია რაგბის კავშირმა და სად უნდა მიექცეს ყურადღება ჩანს მანდ რა კლასი თუ გინდა ყველა ის პრობლემა რაც მე ვილაპარაკე აი ეს მოუხერხებლობასთან დაკავშირებით რაღაც უკლასობასთან დაკავშირებით რაც
საქარ არის ხო ნაკრებში ის არის აიაში რა ამბიჭებს შენ განავითარე ფიზიკურად უკვე რა თქმა უნდა ნაკრების სტანდარტებს თუ აიყვან შენ იმ სტანდარტებამდე დამიჯერე ეს ხალხი შეტევებს დაგიბოლოებს რა და ესე მაყურებელი არ იქნება და მარტო დიდგორში არ იქნება და ასე რომ რაგბის კავშირმა გაახილა თვალები საერთოდ მიხედეთ მაგას ანუ რა არის ის ინა ბიზნესი იყოს ხო ბიზნეს რა ევალება დაინახო შენი ძლიერი მხარე რა არის აი რო ყავს ვიღაცები თანამშრომლები თუ რა ვიცი კადრები რაღაც რომ მოყავს საიდან ყავს ძლიერი თუ ვინ თამაშობს კარგად და ეს ხალხი თამაშობს რაგბს თუ გინდათ რაგბი და თუ გინდათ მაყურებელმა ისიამონოს ჩადეთ ინვესტიცია მიაქციეთ თუ 10 მაგი ყურადღება იმ მხარეს სადაც რაგბს მაგათ თამაშობენ და არა სვარკას თამაშობენ აი ესე ვიტყოდი რა ხო რთული არ შეგეწინააღმდეგო მეც ორივე ხელით მოვაწერ ამ შენ სიტყვებს იმიტომ რომ მართლა ქუთაისში რაგბი დუღს ეხა პირველი ორივე გონდა ქუთაისურია მეხუთე პირველ ორზე არ არის შე მეხუთეზეც რო იყოს ის რასაც ის აკეთებს აქ ვერ აკეთებენ მარტივია რა თუ მინდა მეხუთეზე იყოს. ხო, ნუ მე რაღაც ეს კაი არის რომ ეს რაღაც კლუბების ის რიცხება რა ქვია, აკადემიები, ერთ-ერთი ქუთაისურია, აუცილებელი არის რა, მან არის რა მართლა განვითარების ის და ეხლა თქვა ნემსოც ჩავიდა და ის ძალიან კარგად მუშაობს იქ. გვექნება სხვათაშორის ჩავწერეთ ჩვენ ინტერვიუ. კი, კი, ჩავწერეთ, საინტერესო ალბათ დეკემბრის დასაწყისში დავდებ სანამ თამაშები დაიწყება. მადლობა ნემსოც, ერთხელ მოხს როდეს გამოვა, იმიტომ რომ ყველა დამავიწყდა. მეც სიამოვნებით მოუსმენ, ხო. ხო, ქუთაისური რაგბი ეგარი ხა ძალიან ბევრი მოთამაშე ყავს სამოყვა ნელი მართლა უბრალოდ რა არის ეს ქუთაისურ აქვს რაღაცა ეს აქვს პრობლემა რომ ბერმა ნიჭი განიავა რა და ეგ არ უნდა დაუშვათ რა უნდა ვისწავლოთ ქუთაისური ნიჭის ბოლომდე გამოყენება რა აქ რაღაცას ფანტავთ ასე რა ხდება იცი მან არის რა თქმა უნდა ინდივიდუალური რაც გავგვივია ინდივიდუალური იქ მორაგბეების რაღაც ეს თქვა შეცდომები რაღაც უდისმენა მაგ ეს ერთი პრობლემა თქვა მაგ მორაგბეების მაგრამ მაინც გლობალურად ეხლა აი ხშიად გავგვიგია თქვა ქუთაისე ნაცნობების განმისგან მაინც ის შეგზნება რომ თქვა ნებისმიერ 50-50 სიტუაციებში, გინდა სელექციებში და რაღაცა ქუთაისლები იჩაგრებიან. რაც რა თქმა უნდა გარკვეულწილად არის სიმართლე. არის რა თქმა უნდა ესე ვეთ, მაგრამ გეტყვი წმინდა რაგბული ამბავი არ არის. ანუ ეს არის უფრო კომპლექსური, კომპლექსური პრობლემა არის ის, რომ ქვეყანაში ყველა რესურსი და ყველაფერი არის თბილისში თამოყრილი, ყველაფერი. რეგიონები არიან როგორ გითხრა, იცი, აქედან რაღაც მოგიგდებენ ბიუჯეტიდან და მინიმუმით ყოფილიები ამ შენი ლუკმა გავს, ასე ვთქვათ. ამიტომ ესე ვიტყოდი, თუ უნდა ვერ გადაუჭის, აი ის შეგზნებას ქუთაისლებს რო ჩვენ ცოტა ვიჩაგდებით, ხო? ეს შეგზნება ხო არის ნაღდათ აქვს ქუთაისებს. თუ თვითონ არ გახდებიან ამბიციურები, თუ თვითონ არ მიაწვევიან რაგბის კავშირს, თუ თვითონ არ იმუშავებენ თავის როლის გაზრდაზე, ამ პრობლემას ვერ გადაჭრიან და სულ ასე იქნებიან. რა თქმა უნდა, ხა ქუთაისები დღესაც არიან უამრავი ნაკრებში და კიდევ ბევრი იქნებიან. გინდა ახალგაზრდულში მაშინ, მაგრამ თუ უნდათ მაგათ კიდე აი ესეთი 50-50 სიტუაციები, მათ სასარგებლოდ გადაწყდეს, მაშინ თვითონ მართებთ უკეთ მეტი ამბიციურობა და აი გიორგი ნემსაძის მოსვლა ჩემთვის იმიტოა, კარგი აიაში, რომ ეს ნიშნავს ამბიციური ადამიანის მოსვლას გუნდში. ამბიცია არის, ანუ მე ესე ვიტყოდი, პროფესიულ სპორტში ადამიანს, რომელსაც ამბიცია არ აქვს, მე სერიოზულად ვერ შევხედავ. ეს რა თქმა უნდა გიორგის დიდი პლუსია, რომ ის არის ამბიციური ადამიანი. ასე რომ ეს რა თქმა უნდა აქეთკენ მიმოვალი ერთ-ერთი ნაბიჯია, რომ გიორგია დღეს წვნელი. გეთანხმები, მე ხარო ჩავწერე ინტერვიუ, აბსოლუტურად გეთანხმები, შევატყეს ამბიცია და არაპირებს იმაზე, რომ აი ეს ნელი იყოს უბრალოდ ჩემპიონობა უნდა. ხო, ამბიცია გეგმები აქვს. ხო, მე თვითონ ქუთაისური სარაგბოს სკოლის წინ წასვლა უნდა. და თავის ინდივიდუალურად ბევრად მეც გეგმები აქვს და აშკარად ეთყობა და მუშაობს კიდე სამისთვის რა. ჩვენ ახლა კვირას ჩავწერეთ და კვირას უკვე იჯდა იქ და ანალიზს აკეთებდა და მთელი დღე კაპირებდა მგონი დროის გატარებას. ხო, სხვა ტესტებს შევეხოთ მოკლედ. საფრანგეთი ზელანდიაზე ვთქვათ, რომელიც იყო ტურის ცენტრალური თამაში, ეგ პაპში უყურეთ ქართველებთან ერთად, სხვათა შორის ირლანდიურ პაპში და როგორ იყო ეს რომ დაიწყო თამაში, ზოგი საფრანგეთს გულშემატკივრობდა და ტაჩ დაუკრა, ზოგი ზელანდიას გულშემატკივრობდა და მე ამაში უკვე გამოჩინეს ეკრანზე და დაინგრა მთელი დარბაზი რა. როგორი ყიჟი ნაატყდა, ვერ წარმოიდგენდა. იტალიელი რაგბის პოდკასტერები იყვნენ, სხვა შორის Spits and Scrums ქვია რა პოდკასტი. და იმათ რა გადაგვიღეს და იმათ ვიღადავეს და სხვა შორის ჩავარტყეთ ერთმანეთს ხალ და შემდეგ რა. ხო, რა მოკლედ იმ ქართველებისთვის ეგ თამაში გარდა იმისა, რომ ტურის ცენტრალური თამაში იყო, იმითაც გამორჩეოდა, რომ ნიკამაში ყველა ყველაზე ანუ მისთვის ყველაზე მაგალითად ანუ რა ხრივით მომივიცი, ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში იყო მისთვის კარიერაში. ეი, ძალიან მაგარი. უსაჯია, რა თქმა უნდა. Let's go. რაგბი ჩემპიონშიპში სოფლიო იმსაჯი, მაგრამ გამიჯერეთ ეს უფრო მაგალ სტატუსი მოდო ფაქტიურად მას მიცეს ამ ნოემბრის ტესტებში თავარი ტესტი. კი, თავარი ანუ ხო. ხო და ეს რა თქმა უნდა უფრო მაგალი დონის ტესტია, ვიდრე თქვა რა ვიცი ინგლისი, იაპონია, მსოფლიო. ჩემი აზრით კი არა, მე ესე მგონია რომ ესეა რა. ანუ ამაზე მაგალი რა არის, ამაზე მაგალი შეფა იყოს თქვა რაგბი ჩემპიონშიპზე აფრიკაზე ნანდია რომ მოგცენ. კი. ამის იქეთ რა ვიცი, 6 ეს თამაში არ ჩამოვარდება არანაირად. სხვა ჩვენს მაისაშულს ვესაუბრე, ნაკრებთან ერთად მოფრინავდით და გელა მოგეკითხათ ბიჭო და მაისაშულმა რა მითხრა რომ ეხა საჯების რეი
რეიტინგში პირველ სამეურში არისო ბენოკეფი, დიქსონი, ანუ ბენოკეფი იყო ეს იტალიასთან გვიმსაჯა, დიქსონი არის ვინც ფიჯისთან გვიმსაჯა სოფლიოზე და ტოპ სამეულში არის ნამაშკელი. ანუ ეს სამი მსაჯი ითვლება ტოპ მსაჯება და მართლაც ანუ ესეთი ტესტი რაც გამიწეს და თან იცის რა რომ არ კლავს რა თამაშა მაშა რა ის თამაშობა და ზოგადად გახსნა მაგის ხო ცალკე ის იყო შაბნელებულები და ფერვერკები და ცალკე ის სპექტაკლი დადგეს ფრანგებმა და ნუ საბოლოო ჯამში მოიგეს რა ძალიან დაძაბულ თამაში მე შევიტყოდი ანუ ძალიან რა თქმა უნდა მოსაგები თამაში წააგო უდაოდ მეც ხო მეც უფრო ეგრე მეგონა რაღაცა ცოტა ოპერატესობა იყო ეს და ზელანდიის თამაში ცოტა რა მიხარია იცი რომ ახალი სახე ნაკლებად უბრალოდ ვისი მედევის ჰქონდა 9 ნომერის როიგარდის და უილ ჯორდანი რომელიც ანუ ტრავმებმა დატანჯეს და სიტიტი ეს ეს ბიჭები იმყარებენ პოზიციებს და აჩვენებენ რომ ამ დონეზე თამაში შეუليათ და პირიქით ჩანდან და ვარსკვლავები შეუليათ გახდნენ რა და ეს ზელანდიურ რაგბიში ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მართლა სავიას გარდა აღარ ჩადა და პარეტეს გარდა ხო მანდ არის რომ ბოლო წლებში პირველ თამაში იყო ანუ ასეთი დონის ასეთ ზიმეტოკესთან სადაც ზელანდიმა დომინირება მოახერხეს ანუ ბურთის ფლობა ფაზები აი ფიზიკურად მაგრად და ნუ ეს რას შეიძლება ხო სიტიტი ეს ვარსკვლავი გამოუშვათ რა ჩემი აზრით ესეთი ჭუენდ ესეთი დახვეწილი და ზუსტად ეს ვთქვათ პრაგმატული და რაღაცა სავე არ იყო ნაღდათ არაკაც სავია ხე მე რაც მახსოვს სავია ხე იყო ველური იყო აი ძალიან მაგარი ფიზიკა რაღაცა მაგრამ ბევრი რამე აი მაქსავიაზე ეძახოდნენ URS-ის სავიაო რა ყველა მაგას ეძახდა ანუ იმიტომ რომ მაშინის სავია დაფრენავდა მეორე ხო ეს იყო რომ ძალიან მაგარი ტალანტი იყო თავიდან რა თქმა უნდა მაგრამ მაინც უკვე ცოტა მოკაჯოი მოთამაშე იყო ეხაც რაღაც ხრუკაჯი არის მაგრამ ძალიან დაიხვეწა მაინც რა რაღა აი მოძრაობებზე გარკვეულობებზე ეთყობა რომ რაღაცა ის არის რა აი თუნდაც ცრუპას რო აკეთებს ხო მაგაზეც ეთყობა რომ აი რაღაცა ტექნიკები აკლია მაგრამ ნუ სხვა რაღაცებში არის ძალიან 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 მაგარი და მაგეთოთი ხო და ეს თამაშობს აი გეგონა 30 წლის ძალიან გამობძვედილი მესამე ხაზელივით მაგარი ბიჭია და რა თქმა უნდა ხა ნეტა ზელანდია დაბრუნდეს რა ნეტა დაბრუნდეს ამ სპორტის კი მშვენება ანუ აი რა არის რომ მოუგეს ინგლისს მოუგეს ირლანდიას საფრანგეთანაც ძალიან კარგები იყვნენ ხო კარგები იყვნენ ანუ ჩრდილოეთის ტურს ასრულებენ ეს თქვა კარგად ხო ზელანდიისთვის ხა სამივე თამაში მოგება იქნებოდა კარგი მაგრამ ან ხო აი ამ ზელანდიისთვის გამომდინარე იქიდან რომ რაგბი ჩემპიონშიპზე ყველასთან წააგეს ავსტრალიის გარდა მაინც კარგად ითვლება და ის არის რომ რობერტსონმა რაღაცა უკვე შექმნა და რაღაცას უმატებს რა თავი არის ეს იმედი გაცოცხლეს იმედი და ხო გამიჯერეთ მაინც ამ ტესტებში ჩანდა კიდევ ერთხელ სამხრეთი ისე დომინირებს გამკიცებენ ამას ასე რომ სამხრეთის დომინაციაზე გამახსენდა ავსტრალიამ რა უკვე ხო ავსტრალია რა ვიცი ახლა ნუ მე იტყვი ანუ ფაქტია უაც რა თქმა უნდა აბსოლუტურ გეზიშია და აი მაგათთან რა ვიცი ახლა სეონუ თვითამაშებდით მაგათთან კი მაგრამ ისინი ცოცხალი თავით არ გვეთამაშებიან ახლა ხო მაგრამ მოკეთ ავსტრალიაც რა ვიცი ნახოთ ანუ ფაქტია რომ კარგად აგზელებენ ნახოთ ახლა დიდი გზა დარჩა რა თქმა უნდა ეს გამოჩდება მე უფრო long run-ში ესე ვთქვა მაგრამ ნუ სამხრეთი მოკეთ კარგია კარგი იმედია ესე გაგზელდება და ევროპა თავისი ექსერში იქნება და აქვს ისინი ქვევით ითამაშებენ რა უელსი ახსენე და საინტერესო სტატისტიკა რო კეთლანს აქვს უელსის საგრაგბო ისტორიაში ყველაზე დიდი მოგებათა სერია და ყველაზე დიდი წაგებათა სერია რომელიც ეხა დაამყარა და ნუ უყურე იმას მიმოხილვას რა ვორბტონი და დემბი გარიძახდა რომ ბოლო 11 თამაში უელს არ მოუკია და წააგეს რომ აქო არიან მოთამაშები რომელსაც 10 კები აქვს ნათამაშები და თამაშჯერ არ მოუგიაო რა ხო და ეგრე ან ძალიან სუტყეში არიან და თითქო ჟურნალისტები და ვიღაცები ცდილობენ რომ გადაატეხონ ჯოხი კეთლანზე მაგრამ ბევრი კომენტარი პოსტი და გულშემატკივრების გამოძახილი ნახერო აუ კეთლანდის არაფერი ბრალი არ არის ყველაზე ცუდად მართვადი კავშირი არის მთელ საგრაგბო სამყაროშიო და ძალიან ღრმა პრობლემები გვაქვს და ჯობია დროზე მივხედოთ და ნუ რა მიხედოთ ნახო ჩავხედავთ ასე თქვა ეხა შემდეგ თამაშიგენ ვერ მოიგებენ ცხადია იმიტომ რომ აფრიკასთან არის და დანარჩენს ნახავთ რა 18 წამდელები გავიდნენ ფინალში ევროპის ტურნირზე რაც არ არის გასაკვირი ორივე თამაში დამანჯერებელი და კარგად მოვიგეთ სამწუხაროდ მათყურება ვერ მოახერხე ხოლარის ფინალი უკვე შეიძლება ამ პოდკასტის მერეც დაიდოს ესპანელებთან გვაქვს ფინალი და ამას რა თქმა უნდა აუცილებლად უყურებ მე მედია დამანჯერებელ გამარჯვებას მოვიპოვებთ და კიდე მე რამდენი წელია ზედიზე მოვიგებ ამ ტურნირს ხო ესპანეთი ალბათ კარგი გუნდი უნდა იყოს ადრეც ყველა წლები რომ რაღაც პრობლემები შეუქმნიათ ჩვენთვის თანუ მითუმეტეს მოტივირებული არიან მათი ოსტამდელები უკვე დამკვიდრდა ელიტაში ასე რომ ეს ბიჭებიც კარგი ბიჭები არიან აი იულ თამაშს აველოდები კი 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 და ნახოთ ხო საინტერესო იქნება ნამდვილად რა ჩვენ უნდა მოიგოთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ 18 წამდელებზე სხვა გამოცდილება გვაქვს და ძალიან უცნაური რაც არის ვინც ჩვენთან ერთად ითამაშა 6-0-ზე პორტუგალიამ წააგოთ ჩეხეთთან და ჩეხეთი მესამე ადგილისთვის იბრძოლებს რა ნუ ჩვენ უკნადო მოიგოთ ეს თამაში წარმატებას უსურვებთ ალბათ უკვე გვეცო
მოეწოდინება პასუხი და თუ მოგებული გვაქვს მიულოცავ გამარჯვებას კიდევ ერთხელ ამონაშვილს და 18 წლამდელთან აკრებს. ჩვენ კიდე ტონგასთან გვაქვს აუცილებლად გამარჯვება მოსაპოვებული, იმიტომ რომ ეს ის თამაშია, რომელიც აუცილებლად უნდა მოვიგოთ და იმედია ეს кай ხასიათები დავხუროთ ნოემბერს და მე უკვე შავილომიც მოდის ნელა რა. კი, უკვე ლოდება დეკემბერში უკვე. პრინციპში ახლა ეს თქვა გადაემება. ანუ ნოემბერი, მე დეკემბერი, იანვარშიც არის და მე თავისთავად თებერვალში უკვე. თებერვალში უკვე მასე იყო ნიშოვანი 1000-ი, იმიტომ რომ პიტაპეში არჩევია თან ეს ძიენ ციკლი იქნება, ასე რომ შეგვიძლია პირველ ორ თამაშივე გავიგოთ. თან ესპანეთერე გასვლა. ხო, მაგას მაგას მე ერთადერთი ჩავარდა ის არის მარტი. მარტის მე ვიცხობა ზაფხულამდე. მარტის თავარია შავილომიც ვაფშე ქცაა, თუ არაფერი არ აქვს. ხო, მგონი რაღაც ჩალიჩობენ ეგეც მაისაშულმა მითხრა და ნახავთ შედეგს, ანუ ტურნირები დაგეგმილია, ვიღაცებს ელაპარაკებიან, მოკლედ რომ ჩავიდნენ ან აფრიკაში ან და ასე შემდეგ. ხო, ნუ სამე უნდა ჩავიდნენ ფაქტი. მოკლედ ეგ არის, თუ იმედია გავიმარჯვებთ 18 წლამდელებში, რა თქმა უნდა დიდი იმედი გვაქვს რომ გავიმარჯვებთ საქართველოს ეროვნული ნაკრები ტონგასთან და ჩვენ შევხვდებით შემდეგ კვირაში. მადლობა ყურადღებისთვის.